1978 წლის 14 აპრილი ძალიან ძალიან სერიოზული დღეა, სერიოზული თარიღია. მაშინ მთელი ერი გაერთიანდა და გაერთიანდა ქართული ენის გარშემო. ჩვენი სახელმწიფო ენის გარშემო. საქართველო ყოველთვის იყო მრავალეროვანი. ამიტომ ეს მუხლი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი კონსტიტუციისათვის. აი მე მაშინ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მუშაობდი და საქმის სათავეში თვითონ უნივერსიტეტი იდგა, სხვათა შორის სტუდენტობა იყო იქ, პროფესორა იყო. რუსთაველზე უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდებოდა მიტინგები, საკმაოდ ხალხმრავალი მიტინგები, ყველა გაერთიანებული იყო ერთი იდეით. იცოდნენ, რომ უნდა თავისი ენა დაეცვათ. ამიტომ ამას ალტერნატივა არ ჰქონდა, არ იყო პოზიცია და ოპოზიცია. აქ იყო ერთიანობა, ერთიანი საქართველო იდგა იქ მაშინ. როგორ განვითარდა მოვლენები, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. შევარდნაძე ჩამოვიდა ხალხში და ეს აღელვებულ ხალხში ჩამოსვლა მაგ დროს არც ეგ იყო ადვილი ამბავი, ხო, სორია. მაგრამ საბოლოო ჯამში, აი, როდესაც დადებითად გადაწყდა ეს მომენტი, ეს იყო დიდი გამარჯვება ჩვენი მაშინდელი საზოგადოებისათვის.